მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის გადაცემა კრიპტო ბაზარი და დღეს სტოკ ბაზარი გვექნება და ყოველ სამშაბათ როგორც გითხარით ხოლმე სტოკებზე გვექნება საუბარი, შესაბამისად თან მნიშვნელოვანი ამბავი არის, იმიტომ რომ კრიპტო ბაზარსაც ეხება სტოკ ბაზარი. თან ძალიან კარგი სიახლეები აქვს რეზოს ჩვენთვის მომზადებული, ასევე პატარა სიახლეებსაც მეც წაგაწევთ თან და გავიაროთ თან თქვენ რაც დაგაინტერესებთ, რომელი სტოკებიც გაინტერესებთ და რომელი ინდუსტრიების გაინტერესებთ, თუნდაც ნავთობი, აქეთ მეტალი, აქეთ ბიოტექნიკა თუ რაღაც. მოკლედ დასვით კითხვები და ამ კითხვებზე გაგცემენ პასუხს. მე თან პატარა ტერმინოლოგიაშიც გაგარკვევთ დღეს, რამოდენიმე ტერმინოლოგიის ასე ვთქვათ მნიშვნელოვან დეფინიციასაც მოგცემთ, მოგაწვდით და გავიაროთ. რეზო მოდი ახლა მისალმებას გასწრში და მე გადავალ ვინ არის ჩვენი სპონსორი. კი ბატონო, გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ახართ, მოგესალმებით და მშვენიერი დღე, მშვენიერი კვირა. საერთოდ ყველაფერი ძალიან კარგია, იმიტომ რომ საქმის ყურში ხართ, კრიპტო ბაზარს უყურებ და სუყოვთის მზად იმისთვის ხართ, რომ რაც არ უნდა მოხდეს ბაზარზე, ფხიზლად ხართ, ესე ვთქვათ. აბა მოკლედ ფიზლად და თან ინფორმირებულებიც უკვე იმენა ხოზე არის, ხო? კი, ინფორმირებულები. ძლივს ბიჭო, თორე საქართველოში იმენა წარმოედგინა, რამდენი პირამიდები და რაღაცები იყო და რამდენი შესაძლებლობები იყო, ყველაფერს მაზავდნენ და მე იგებდნენ. ბოლოს ვიგებდით ხოლმე ყველა აბსოლუტურად, ხო გახსოვთ? აი, 6 თვის მე ვიგებდით ხოლმე, რომ აი თურმე ეს თაღლითური სქემა, თურმე ეს კარგი პროექტი არის და ასე შემდეგ და ჩვენთან ზმაო ეგრევე ექსკლუზივად პირველი ეგე დაეჯახება ხოლმე იყო რა. ახლა კიდე რა მინდოდა რომ მე თქვა ჯერ სანამ გადავალთ მთელ დამბებზე. ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია და ექსკლუზივი სპონსორია კრიპტალი, მარტივი საფრთხე და სწრაფი და ასევე როგორც ქართული ასევე საერთაშორისო ბირჟა. კრიპტალზე დაიმატა რიპლი, ყოველდღიურად მასტერ და ვიზა ბარათებით შეგიძლიათ გაანაღოთ 3000 ლარი 0%-ში, ხოლო თვიური ლიმიტი არის 30000 ლარი. და განახდება 0%-ში ხდება? 3000 ლარამდე. ო, რა მაგარია, შუ მაგარია. ძალიან კარგი. შემდეგი ამბები რაც არის და მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ გითხრათ, ეს ეხება ჰუდების გათამაშებას დაკავშირებით. მოიცადე გამარჯვებულები დოლურად ამ ჯერზე, ასე ვთქვათ, მოგიწევთ რომ პირდაპირ სიტყვაზე გვენდოთ, რომ რენდომ გავათამაშეთ თავიდან ბოლომდე და პრინციპში სიტყვაზე რა თქვენ გეცოდნებათ რომ კაცშვილი არა ახლა მან ჩვენი ნაცნობი, ჩვენ ნაცნობებს არც ვაღებინებთ ხოლმე მონაწილეობა და პირიქით თუ იღებენ მონაწილეობა ჩემ მეგობრები, მაგალითად ჩემს მაგაცები, ეგრევე ბლოკაუტ დავშილით. ეგეთი ასე ვთქვათ, შევიწროება გვაქვს საახლობლოში. ესე იგი ნაცნობობაში ვერ მოვიგებ ხუთს რამე რო იყოს. ნაცნობობაში შანსი არ არის, აი შანსი არ არის, ნულია შანსი. დასულია ჩემი საქმე. ჩვენ ზოგადად როგორი მუღამი გვაქვს ისიდან, ჩვენც ხო იცი ეგრო, ის რა ქვია, ტრადიციულ ქართულ იმებს ვამსხვრევთ ხოლმე რაღაც, აი მიდგომებს რო რაღაცა, ხო იცი, ჯიგარს ქართულ ჯიგურული პონტები და რაღაცა. კი, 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 ნაცნობობაში, ანუ კარგია ნაცნობობაში, მაგრამ სწორი არ არის. სხვა ადამიანების მიმართ სწორი არ არის და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ესე ვთქვათ, თანაბარ უპლებებში უნდა ვიმყოფებოდეთ ამ ბაზარზე და თუ ესე იგი ჩვენ ესე იგი გულიანად და ადამიანურად ვუდგებით ამ საქმეს, შეიძლება ბაზარი თვითონ ზოგადად მარკეტი ესე არ იყოს და ბევრი манипуляტორი იყოს, რომელიც გვიჩალიჩებს. აქედან გამომდინარე ძალიან ხიზლად უნდა ვიყოთ და უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი ფულის მი როგორ ვთქვა, მი მიმოცვლა? ხო, მიმოცვლა რა. ხო და საერთოდ ავტო ეხა ეძებს რაღაცა, სანამ ავტო ეძებს სია მაქვს, სია ვინც მიიგო. ხო და რაღაცას გეტყვით, მოკლედ მეგობრებო, ხვალ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იქნება, როგორც სტოკ მარკეტისთვის, ასევე კრიპტო მარკეტისთვის. ძალიან საინტერესო ცვლილებები უნდა მოხდეს ამერიკაში, ესე ქვია საფონდო, არა საფონდო ბიჟას კი არა, FRS-ი, როგორ არ უნდა გადავთარგმნოთ FRS-ი? Federal Reserve-მა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, გააძვიროს თუ არ გააძვიროს დოლარი. და რას ნიშნავს? ანუ რა პროცენტზე უნდა გაეცას ახალი ტკიცინა სვეჟი დაბეჭდილი დოლარები. კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ უკვე აღარც ვლაპარაკობთ ქაღალდზე, ისინი მარტო ნოლებს ბეჭდავენ და ამბობენ, რომ ამ კორპორაციას ამდენი ნოლი, იმ კორპორაციას ამდენი ნოლი. ციფრულ ერაში უკვე ვიმყოფებოდით, ოღონდ მაგათთან ჯერ კიდე ბლოკჩეინის მეშვეობით ეგ არ ხდება და კომპიუტერში ეგ შეიძლება სასაცილო იყოს. Excel-ის ფაილით თვლიან ნოლებს, ნუ რა თქმა უნდა ეგრე არ არის, თავის პროგრამები აქვს. Ну да, ესე არიგებენ ამ ფულებს და უნდა გავიგოთ რა მოხდება, ხვალ რამდენად გააძვირებენ
რამდენი პროცენტით გაიზრდება ესე იგი ფინანსირება და რა პროცენტზე მიიღებენ ბანკები ამ დოლარებს და მერე ნუ რა თქმა უნდა თუ ძვირად მიიღებენ უფრო ძვირად გასცემენ სესხებს და მერე ყველაფერი რა თქმა უნდა გაძვირდება. ამასთან დაკავშირებით კიდე თუ თქვენ იცით და გავხსოთ ხო ამერიკაში არიგებდნენ უფასო ფულს. აი ჩვენთან რო დაპირდნენ უფასო ფული, იმათანაც დაპირებული იყო და იმათან დაარიგეს უფასო ფული. ანუ რას ნიშნავს? ანუ კრიზისურ მდგომარეობის დროს შენ თუ მზად იქნები გადამეწყვეტინე, იმიტომ რომ მე რო გავჭირდი. ხო, მიდი გააგზავნე და მოდი სანამ სტოკების მნიშვნელობის ახლებზე გადავალთ. მანამდე პატარა ესე ვთქვათ, გამარჯვებულები გამოვაცხადოთ. პირველი ეს არის, ანუ ასე ვთქვათ, მოკლედ პასუხები, ჩემი პასუხი იყო სწორი პასუხი, ანუ სწორი პასუხი რა, ჩემი პასუხები ჩაფიქრებული მქონდა, რომ ორი პრინციპში გულისხმობდი, ერთი შაურმის ეფექტი და მეორე დივერსიფიკაცია, ანუ დაყოფა ინვესტიციებში. ეს იყო სწორი პასუხები ორი. ამის შემდგომ შეიძლება ადამიანს მონაწილეობა მიიღო ფუნდების გათავისუფლებაში, მაგრამ მაგალითად ირაკლი ტურაშვილმა დაგვიწერა პასუხი არაზრდოს არ ვყიდოთ კრიპტო მინუსიო, აქ არ არის ფინანსური ჩევები და ანუ ესეც სწორი პასუხია და იგი ხო და ამიტომ რადგან ესეთი სიტუაცია იყო, ამიტომ აღარ ჩავთვალეთ ეს არასწორი და სწორი პასუხები, მეტნაკლებად ანუ რაც კი ჩვენ პრინციპები გვითქონ ზოგადად გადაცემაში და ეს არის შაურმის ეფექტი, რომ შევახსენოთ მაინც, ანუ ჩადეთ ის ფული, რომელიც დაკარგვაც გიღირთ, მეორე არის დაყოფა და დივერსიფიცირება თქვენი ბიუჯეტის და თქვენი პორტფელის და ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მესამე არის უკვე არაზრდოს ვყიდოთ კრიპტო მინუსში, მანამ სანამ და განსაკუთრებული აუცილებლობა არ გვიდგას წინ. გავყიდოთ ხო მინუსში? ხო, გავყიდოთ. კი. და მეოთხე არის, რომ ჩვენთან არ არსებობს ფინანსური ჩევი და ზოგადად ყოველთვის უნდა გააკეთოთ თქვენი, თქვენ თვითონ უნდა მოიძიოთ პროექტები და არ უნდა დაელოდოთ სხვას. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოკლედ თან ბევრი ბლიც კითხვა ქონდა უბრალოდ დამატებითი ისეთ სასურველი კითხვა იყო, როცა სასურველი იყო გაეცათ პასუხი, სხვათა შორის მეტნაკლებად ბევრმა გასასწორად პასუხი. ერთ-ერთი იყო კახა კაკონაშვილი, 20 მაისს დაიწყო. ანუ ჩვენ გადაცემა მეგობრებო დაიწყო 20 მაისს, დიდი ვარდნა რო იყო მეორე დღეს. ან კარგი. მოკლედ ეგეთი ამბავი იყო და ამ დიდ ვარდნის დროს შემოვარდით ჩვენ ბაზარზე, ეგრევე მაშველი რაზმი, სავით შემოხვდით. ის სერიალი რო არის მაშველები რო მორბიან, თქვენც ესე გამოვარდით ეთერში და გიშველი. და თან თემა რა იყო ის ბიჭო, ის რო შემოვედით ბაზარზე, ანუ სიტუაცია იყო რომ ანუ მაგ დროს ყველა ბევრი ლაპარაკობდა რომ აი ბიარ მარკეტი, ბიარ პირველ გადაცემას ვინც ნახავთ, კერძო მაგრად იცინებთ სიცილი და მე პირველ გადაცემები უბრალოდ აღანახო, დედა რამდენიმე გამაზულიო, ეგეთი რაღაცა მქონდა მეც რა. ბიჭო მაშინ ვამბობთ რომ ძალიან მაგარი სეილია თქო რა. ეხლა არის შესყიდვების პერიოდი, მოიქეთ ისე როგორც იქცევა ინსტიტუტები თქო, ანუ რო იკლებს ფასი იყიდე, რო იზრდება გაყიდე და დააფიქსირე მოგება კონკრეტულ პროცენტში რა. ეგრე ან როგორაც ჩვენ მაგალითად დავიცით, ნებისმიერ ერთ-ერთი საფულე გქონდა ამორჩეული და იმ საფულესაც გაუზიარებთ მე, რომელიც აი ყოველ ვარდნაზე ბიტკოინს სყიდულობს და ყოველ ასულაზე იმდენს კი არა ყიდის, ამდენიც იყიდა, იმის დაახლოებით 20% ყიდის. ანუ თან ბიტკოინს ამ პოზიციას ას საშუალოებს და სუყოთის ფული რჩება რა, უკეთესად შემოვიდეს. ეგ ყველაზე მაგარი სტრატეგია. კიდე უფრო მეტად ამატებს, მე რა ქვია, ფული აქვს და უფრო იაფად და უფრო მეტად დაამატებს. აი ბატონ პატიცემულებო, პირველი გამარჯვებული არის რო გამოვაცხადოთ ანანია დევსურაშვილი, მოკლედ და ესე ვთქვათ ბიჭებმა გუშინ დავჯექით და უბრალოდ ვერ ვასწრებით რა ამის 2 საათზე მორჩი ლექციებს და ყველაფერს და დავჯექით და ესე ამოვიღეთ იმიდან რა ქვია ჩვენი იმეებიდან რა. ხო და ანანია და დევსურაშვილი ამოვიდა პირველი, რომელიც სათავეში შეცდა მესამე პასუხში 19 აპრილს დაიწყო გადაცემა. 20 მაისს დაიწყო. 20 მაისს დაიწყო კრიპტო ბაზარი პირველად შეიქმნა 20 მაისს. ეტყობა სავარაუდოდ პოსტებს ჩაყვნენ. აიგე ქვემოთ და ჩვენ ხო პირველი გადაცემი დაგვიბლოკა Facebook-ზე მაგით. ხო, მაგრამ ისიც კარგია, როცა ადამიანი რაღაცა ცდილობს რომ მოიგოს და ჩაყვება პოსტებს, იმდენ საინტერესო რაღაცას ნახავს, ზუსტად ეგ არის შინაარსი ამ გადამაშვებში, რომ სუყოვთვის აქტიური უნდა იყოთ. კი ბატონო, და ის მეორე გამარჯვებული არის კახა კაკონაშვილი. კიდევ ერთი იყო, მესამე გამარჯვებული არის კობა, ოღონდ გვარი არ უწერიათ და რატო არ უწერია, არ ვიცი. და მეოთხე გამარჯვებული არის ირაკლი ტურაშვილი. ეს ოთხი არიან მოკლედ ამ წინა კვირის გამარჯვებულები. ამ კვირაში კიდევ იქნება გამარჯვებული, ოღონდ ერთი ამბავი არის რომ წინა კვირაში ვინც გამარჯვა, ამ კვირაში მოკლედ ისინი რომც მოიგონ, ისინი არ იქნება გამარჯვებულები, ახლები იქნება და ამიტომ ერთ-ერთზე ყველაზე მეტად დამწნემე გული დავითზე. დავით ახლოური არის, სულ შემოდის ხოლმე პირველი ხოლმე რაღაც ამბოლო დროს აგვიანებს ხოთა შეიძლება. კი, კი და მე რატომ დაგწყვეული? რო ვერ ამოვიდა. ა არა უშავს ყველა პერი წინ არის. მე იცი ყველაზე მეტად იცი რა მაინტერესებს. აი ეს ადამიანები ამხუდებს რომ მიიღებენ და რო ჩაიცმევენ, რო თუ შეძლებენ რომ ფოტო გადაიღონ და გამოგვიგზავნონ და მე ჩვენ ეს ფოტოები დავდოთ, ანუ სასიამოვნო იქნება ჩვენთვის მგონი, ხო, ნახოთ რომ აი ხო, მოქთაგონ, ხო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება ის ადამიანი საცხოვრობს როგორ პირობებში არის, რანაირად გამოიყო
მაყურება, ანუ ჩვენი მაყურებელი როგორია? ყველა საინტერესო ეგ არის. იმიტომ რომ თქვენ აქედან ჩვენ ხედავთ და ჩვენ ვერ ხედავთ როგორები ხართ. და ძალიან საინტერესოა. მოკლედ ჰუდებთან დაკავშირებით მეგობრებო, უნდა მომწეროთ თქვენ რამოდენიმე ინფორმაცია. ესე იგი, ანანია დევსურაშვილი, ირაკლი ტურიაშვილი, კახა კაკონაშვილი და კობა. კობა ისა რა ქვია, მე მგონი ყოველ პარასკევს ველოდებიო ძალიან, ვიწერა წინაზე რა, მოიცადე ნიკას მივწერო ერთი აგვარი არის, რომელი კობა აქვს ამორჩეული, იმიტომ რომ რამოდენიმე კობა რო იყოს ახლა მონაწილე გათამაშებაში, მე რა ვქნათ. ხო, მე რა, ხო. და ნიკას მე ერთ კობას, ერთ კლავი, მეორე კობას, მეორე კლავი, მესამე კაპიშონი და ესე იგი არავის არაფერი ეწყინება. სუნირო დარჩება ყველას. დავყოთ. აა შარიქაძეო ნიკა, შარიქაძე. კაი პატივცემულო. აი ძმაო, როგორ მეხმარება ხოლმე, ხო უწყურებ თოდუა ძმაო ესე. კი, აბა. ესე იგი, კობა თოდუა, კობა თოდუა. კობა შარიქაძე, ანანია დევსურაშვილი, ირაკლი ტურიაშვილი და კიდე ვინ იყო? ირაკლი ტურიაშვილი, ანანია დევსურაშვილი, კახ კაკონაშვილი და კობა შარიქაძე. ამ ოთხმა ადამიანმა უნდა მომწეროთ ჰუდის ფერი, ლურჯი ან წითელი, უნდა მომწეროთ ჰუდის ზომა და თქვენი მისამართი მესენჯერში. და მოკლედ მოგიტანტალდებათ ეს ჰუდები თქვენთან ჩაულებრად. ახლა მოდი გადავიდეთ ჩვენს მნიშვნელოვან ამბებზე, რეზოჯან. და ამ მნიშვნელოვან ამბებში მოკლედ მივიღოთ, გავაუიასნოთ ხალხს საბა სტოკებთან ნაწილში, რომელი იქნება. ხო, შენ HDMI შეერთე ამასობაში გავაგზავნე, რას ვლაპარაკობთ? იმაზე ვლაპარაკობთ, რომ შეიძლება ეს ახალი დაბეჭდილი. აა, კომენტარებში მიწერა შარიქაძე რა, თო მე ვარ ძმაო. შეიძლება შენაყოფილიყავი და სხვა კომპანიაში რომ მომეზა მაგარიღად და იქნებოდა. ამოვალ, დავითი ახლორი, ამოვალ. ამოხვალ შენ რა, საწახვალ, ამოხვალ. სამი კვირა, რა, სამი გათამაშება წინ, მოკლედ რა. პირველი გათამაშების გამარჯვებულები არიან, მოკლედ. ბარო ბიჭოს, მოვიდა ხუთების დროში, ბა განიხილეთ. დღეს მეგობრებო სტოკებს განიხილავთ და აღარ შევაწყვეტინებ ახლა პატრიცენულ რეზოს, ჩემს ბატონს და პატონს და გავუკავებ. ხო და მოკლედ, მე გავგზავნე ლაპარაკს ამასობაში HDMI შეერთდება და მე ავტო გვაჩვენებს ზუსტად იმ საიტს, რომელზეც ლაპარაკობ წინაზე, investing.com-ზე და აი კიდება ახალი ამბები და მოკლედ, რაზე მიდის მთელი ლაპარაკი? მთელი ლაპარაკი მიდის იმაზე, რომ ფული უნდა გაძვირდეს. ანუ რატომ უნდა გაძვირდეს? იმიტომ რომ აი ვიღაცა ანაბრებზე აგროვებდა და ამ ფულს ესე იგი ალპობდა და თუ არიცით ფულს უყურს მოძრაობა, ფულმა უნდა იმოძრაოს, რომ გააკეთოს უფრო მეტი ფული. თქვენ რომ მარტო აგროვებთ, მაგ დროს ინფლაცია თქვენ ფულს ჭამს და რეალურად მყიდველ უნარიანობას კარგავთ. და რაღაცაზე ფასი იზრდება, ინფლაცია რაღაცაზე ფასი იზრდება და თქვენ უკვე იმ რაოდენობით რაც კონდათ 5 წლის წინ, იგივე შეიძლება ვეღარ იყიდოთ. აქედან გამომდინარე, აი ეს და ანუ რაზე მიდიოდა ლაპარაკი, რომ მთელი მსოფლიო ხო მიმაგრებული ამ დოლარზე და ყველა თითქმის სავაჭრო გარიგება ხო ხდებოდა დოლართან შეფარდებით, ან დოლარი თავარი სარეზერვო ვალუტა და მეორე დანარჩენი ვალუტები და ნუ ამ დოლარებს ბეჭდავდნენ და არც კი მინდა ვიცოდე, ვერც კი გავიგე. ну არა, სტატისტიკა არსებობს, რამდენი დაიბეჭდა ბოლო 2 წლის განმავლობაში ამ პანდემიასთან დაკავშირებით. მოკლედ გაიბერა სამყარო ამ ახალი დაბეჭდილი დოლარები და მყიდველ უნარიანობა ნელ-ნელა დაკარგა სხვა ვალუტებმა, როგორც თურქეთში რა ხდება, საშინელება ხდება. ну ჩვენთანაც ესე იგი ჯერჯერობით კიდე რაღაცა ვტივტივებთ, როგორც ლეონარდო დიკაპრიო ტიტანიკი უკვე ჩაიძირა, ანუ ეკონომიკა ჩაიძირა, მაგრამ ჩვენ ვტივტივებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვუძლებთ, იმიტომ რომ მივიჩვიეთ, რომ უნდა გავუძლოთ. ხო და ახალი წლის მერე ვაფშე არ ვიცი რა მოხდება ჩვენთან. მოკლედ და აი ეს რაღაცა კარზე თუ რაღაცა ფიცარზე ვტივტივებ და რა მოხდება, როცა გაძვირდება დოლარი. მეგობრებო, როცა გაძვირდება დოლარი, ლარი გაუფასურდება თუ ვეხებით ლარს და ნებისმიერი სხვა ქვეყნის ვალუტები გაუფასურდებიან, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი ძლიერი ეკონომიკა არ გვაქვს და ჩვენი ვალუტა სარეზერვო ვალუტა არ არის. როცა ჩვენი ფული გაუფასურებას დაიწყებს, ჩვენი აი ესე იგი ვთქვათ, სანამ დაიწყებს გაუფასურება, ჩვენთვის ყველაზე კარგი არის, რომ ჩვენ ვიმყოფებოდეთ რამე კონკრეტულ აქტივში, ან დოლარში, ან ოქროში, ან ვერცხლში, ან საინტერესო, ან просто ჩვენი ფული ჩავდოთ და ვიყიდოთ რაღაცა მიწა კონკრეტული, რომელიც შეიძლება წლების მერე უფრო სტრატეგიული აქტივი გახდეს. სხვათაშორის უძრავი ქონება ძალიან კარგი აქტივი არის და მე მაგალითად სანამ ასე ვთქვათ, გადმოვიდოდი ამ ყველა თემებში და მთელ ამბებში, მანამდე ხო გახსოვს, ხო გახსოვს რა მე რომ მოგიხები, ხო იცი რომ წამოვედი მეთქი რამოდენიმე კომპანიიდან მეთქი სამსახურიდან და ასე შემდეგ თქო რა. მოკლედ რა გამოცდილებას მე დავაგროვე უძრავ ქონებასთან მიმართებით, კარგად უნდა შეარჩიოთ, ანუ ეს ბინები და რაღაცები მაგაზე უკეთესია
საინვესტიციო პოტენციალის მიწები არსებობს საქართველოში. შეგვიძლია რაღაცა თუ კარგი რაღაც სიტუაციები იქნება, კარგი მიწები რაც ჩემთვის მინდა ხოლმე და რაც მე მომეწონება, შეგვიძლია დავუშვათ თუ მოგენდება თქვენ და დაწეროთ კომენტარებში თუ გინდათ მსგავსი ინფორმაციები. გაგიზიაროთ ჩვენ სად შეიძლება იაფად კარგი პოტენციალის მქონე მიწა ვიყიდოთ. როგორც შეხედე როგორ თემარია, აი როგორც coinshift-ებთ, ხო იცი, აი predictions რო აკეთებ და coinshift-ოდე ფულს რო აი ეს გაიზრდება რა. აი მსგავს სად შეგვიძლია მიწას შევხედოთ, რომ აი ეს მიწა გაიზრდება, აი ამიტომ ამ პერიოდში და ამ პერიოდში რა და იმ პერიოდში გავყიდოთ, მე რაღაც პერიოდში ვიყიდოთ. მოკლედ მიწებს და ზოგადად უძავ ქონებას აქვს თავის პერიოდები, მოკლედ ამის დატა ჩვეულებრივად არის, თავის პერიოდები აქვს, როდესაც უნდა იყიდო და როცა უნდა გაყიდო. იგი და იარი როგორ იცი, აი დოგმურად დადგენილი წესრიგი არის, ამის იქეთ არ უნდა გაიხედო. გამონაკლისები თუ ხდება მაგ შემთხვევაში, კი ბატონო, მაგრამ გამონაკლისების გარდა სტანდარტულად არის, რომ არის აი ამ თვიდან ამ თვემდე არის ყიდვის პერიოდი, ამ თვიდან ამ თვემდე არის ყიდვის პერიოდი და მორჩა მან წერტილია დასმული რა. კი ბატონო, გეთანხმები და ამას შემიძლია დავმოტო ისეთ რაღაცა, მაგალითად თუ თქვენ იმყოფებით დოლარში და გაქვთ кэში და დაიწყო პანიკური გაუფასურება ლარის და მსოფლიო, ესე იგი ვთქვათ, მსოფლიო კრიზისი თუ დაიწყო და გლობალურად ხო ველოდებით, რომ რაღაცა უნდა მოხდეს ეს სერიოზული და თქვენ თუ გეკნებათ кэში, რა თქმა უნდა, როცა საქართველოში ესე ვთქვათ, დაიწყება პანიკა, აქ ყველაფერი გაუფასურდება და ხალხი ეცდება, რომ გადაარჩინოს საკუთარი თავი და ვიღაცა დაიწყებს რაღაცების გაყიდვა. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ტენდენცია მიდის იმისკენ, რომ აი გლობალიზაცია უნდა მოხდეს და ეს ქალაქები და ეს გადატვირთული ვირუსები და რაღაცა და დედამიწაზე როგორც ამბობენ ძალიან ბევრი ვართო რაღაცა. ანუ ყველაზე კარგი პერსპექტიული მიწის კუთხით თუ რაღაცის ყიდვა და ფულის ჩადება გინდათ, უნდა შეიძინოთ ნაკვეთი იქ სადაც არის საკურორტო ზონა, სადაც თქვენ შეძლებთ რომ შემდგომში თუ მარტო სპეკულაციებს, ესე იგი სპეკულაციის სახით გინდათ ჩადოთ ფული, რომ გაყიდოთ ზვირად, იმიტომ რომ ვიღაცა ინვესტორი მოვა და იქ ააშენებს რამე სპას ან რამე სასტუმროს და რაღაცა ესეთი სერვისი ექნება, რომ ხალხი მოვა თავის ჯანმრთელობაზე იზრუნებს და გადაიხდის ფულს. და აი ეს არის სტრატეგიულად ძალიან მართლა გამართლებული, ესე ვთქვა, ან მაგალითად თუ თქვენ სადღაც აბასთუმანი ხო ვიცით, რომ ყველაზე მაგარი ჰაერია და ყველაზე მაგარი ესე იგი სიტუაცია მანდარი და ანუ ძალიან კარგია ჯანმრთელობის მიკდროს ფილტვებისთვის. და ჩვენ თუ ვიცით, რომ ეხლა სოფლიოში ესე იგი რაღაცა დიდი ვირუსი არ არსებობს და დადის და ვერაფრით ვერ წავიდა და მოსწონს და გაჩერდა ჩვენთან და მუტირებას ახდენს და იცვლის ამ პალტოებს და სხვანაირად აჩაცმული ომიკრონის მომიკრონი ტერმინატორი და რა ვიცი როგორც ქვია, შემდეგს რას დაარქმევენ არავინ არ იცის. აქედან გამომდინარე და თუ პირდაპირ ამბობენ რომ ეს ურთხავს ჯანმრთელობას და ფილტვებზე, ანუ ვიზრუნოთ იმაზე რომ აქტივი ჩვენი იყოს ისეთი კურორტი რომელიც გან აი სიტყვა მირთულდება სწორედ გან სან მარ ვახ მითხარი ხერეთქვა ჯანმრთელობის გაუკეთესება რა ქვია მაგ სიტყვას გაწვალებ კი მიდი გან აუ ძალიან რთულია ეგ კითხვა მოკლედ განსაღება ხო ოღონდ კიდე გრძელი სიტყვა უფრო ხო შენ იმაზე რომ გაჩანთ გამოჯანმრთელება კი არა გან სან ჩან დან დამ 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 კარჩე მოკეთ ლეპერი გამოჩემგან კარგი ნუ გაიგეთ რა მიდის ლაპარაკი ხო და აქედან გამომდინარე ნუ აი ეს მიმართულება საინტერესო იქნება რაც ეხება ჯანმრთელობას ხო და ეხლაც ხო აქციების და სტოკები ხო არსებობს და ბიოტექნოლოგიური ესე იგი განხრა არსებობს სადაც არის კომპანიები ესეთ როგორც Pfizer-ია მაგალითად ხო ამ კომპანიის უკან სხვადასხვა კომპანიებით გან და ანუ დიდათ ეხლა სტოკ მარკეტზე ფული რაც კეთდება, რაც ტრიელებს ზუსტად კონკრეტულად ამ ვირუსის გარშემო და აი ის კორპორაციები ყიდულობენ და აი ჩვენ გვესმის რომ ხალხი ამბობს რომ მე იმ ვაქცინის დოზა არ მიიღო და ის უნდა რომელიღაც ქვეყნიდან მოვიდეს და სახელმწიფო უნდა მიიღოს, ანუ დეფიციტია ბაზარზე და როცა ბაზარზე დეფიციტია მოთხოვნა დიდია, რა თქმა უნდა, ესე იგი იმ მოთხო ანუ ფასები იზრდება კონკრეტულად იმ პროდუქტზე ამ კომპანიაზე. ანუ ხო აქედან გამომდინარე თუ რაღაცის ყიდვა გინდა სუკოთვის უნდა ნახოთ ისეთი სფერო რომელიც პერსპექტიულია, რომელიც სადაც არის დეფიციტი და სადაც არის უფრო მეტი პროფიტი. ხო, რაც ეხება საერთოდ სტოკებს და რაც ეხება აი საქართველოს დაემატა ესე იგი უკვე ხელმისაწვდომი აპლიკაცია ბანკის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ესე დავარქვათ ყვითელი ლომი და როგორ დავარქვათ ყვითელი ლომი და კუნინძები. აი ესე, ნუ არ გავამხოლ. ა მოკლედ გამოჩნდა საქართველოს ბანკის მხარდაჭერი ბროკერი, რომელიც თავაზობს, რომ აპლიკაციის საშუალებით ჩვენ შევძლებთ, რომ ანგარიშიდან უპრობლემოდ გადავიტანოთ ჩვენი ფული და იმ ფულით შევიდეთ სტოკ მარკეტზე და ვიყიდოთ რაღაცა აქტივები, ანუ აქციები რაღაც კომპანიების. აქედან გამომდინარე, პირველ დაიმახსოვრეთ, რომ ისტორიულ ხაზზე იმყოფება სტოკ მარკეტი, აი ისტორიულ გაბერილია იმ ფულით, აი პროსტა ფულით არის გადაბერილი, დაბეჭდილი ფულით და
ყველა ის ამერიკელი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, ამერიკელი ნორმალური მოქალაქე, რომელსაც ჰქონდა ეს ფინანსური დახმარება და ისედაც ზოგადად ვისაც საშვალოზე, ან საშვალო ცხოვრების დონე ჰქონდა, ისინი ამ დახმარებას რო იღებდნენ, რაღაც მომენტში თუ არ ჰქონდათ რამე ხარჯიანი ბიზნესი, ხო, და ხარჯიან ბიზნესზე სხვა დახმარებები მიდიოდა, ბიზნესის დახმარებები სხვა თემა. ხო, ისინი ამ ფულს იღებდნენ და რას უშვებოდნენ? ყიდულობდნენ ან კრიპტოს, ან ყიდულობდნენ სტოკეს. აქედან გამომდინარე, როცა ძალიან ბევრი ფული აი ესეთი შემოდის, ხალავა, ცუდი სიტყვაა, რა, ხალავა ქვია მაგას რა. სწორედ ხალავა ცუდი სიტყვაა, არა, ებრაული სიტყვა და თუ არ ცდები ნიშნავს, როცა ებრაელებს შაბათს თუ არ ცდები, შაბათს არ შეიძლება მაგათთვის მუშაობა და შაბათს თუ ძროხა მოსაწელი, მაშინ ეს რძე უნდა, ესე იგი, მოწელო ძროხა და ეს რძე უნდა აიღო და უფასოდ უნდა დადგეს კარებს, სახლის კარებთან და ამ რძეს ეძახდნენ თუ არ ცდები ხალაო, თუ რაღაცა ეგეთი, ანუ პოლიტიკიდან წამოვიდა ეს სიტყვა რა, უფასო რაღაც. ხო, ეგიდან გამომდინარე, რა ის ფული მოვიდა ამ ხალხმა, ამ ფულის ჩადება გადაწყვიტა კრიპტოშიც და გადაწყვიტეს რო სტოკზე. აი ახლა ამ ფულის MSC-ის უკან წარმოება ზუსტად იქნება ის, რომ მარკეტი დაეცემა და მარკეტი აუცილებლად უნდა დაეცეს, იმიტომ რომ ძალიან ცხელია, აი ძალიან ცხელია. ანუ ცხელ თაფას რო ხელში აიღებთ, ხო, რეფლექსზე გაუშვებ და თაფად დაგივარდებათ ესეთი რაღაცა და მარკეტზე დიდი მოთამაშეები უკვე დიდი ხანია გამოდიან. ბილ გეიტსი უკვე 3 თვის წინ იყო გასული, თუ 2 თვის წინ ოფიციალურად ეწერა, რომ ბილ გეიტსმა თავისი აქციები Google-ის და რაღაცები რაც ჰქონდა პორტფელი გაყიდული ჰქონდა. ხო და ოღონდ ერთთან ერთი რაღაცა არის, ჩვენთან ძალიან კარგია, რომ უკვე ეგეთი შესაძლებლობის აპლიკაცია არის, რომ შეგიძლია ივაჭრო აქციებზე, მაგრამ ერთი მინუსი აქვს ამ აპლიკაციას, რომ შორტზე ვერ ვაჭრობ. კი ბატონო, შორტზე რო ვერ ვაჭრობ, ეს უკვე იმის იმდენად დიდი მინუსია, რომ აი ეგ ამ პერიოდშიდან ახლა ხვალ რეზერვები უნდა, ანუ ამერიკის სარეზერვო ფედერალური რეზერვების თავმჯდომარე უნდა გამოვიდეს და უნდა ილაპარაკოს იმაზე პროცენტით აზრდოს თუ არა, თან ელოდებიან წლიური ინფლაციას 8% ამერიკის შეერთებული ისტორიის ბანკზე. როცა ჩვენთან არის 8% მეგობრებო და ისინი ელოდებიან, ჩვენთან სულ რაღაც 8 და ისინი 8-ს ელოდებიან, ეხლა წარმოიდგინეთ როგორ ერდონეზე ვიმყოფებით. ხო და თან ბიჭო ის ერდონეზე ვიმყოფებით. არა, ნუ ხო ეგ ირონია იყო, ხო ხტები. კი, რაც როგორ ის ერდონეზე ვიმყოფებით. ხო არ იცხინოს პროსტა, რა მაგითო ვამბობ ხოლმე. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკაში ადარე იმას ქართულად, მე როგორ თან როგორ შედარებას ვაკეთებ ხოლმე, მეიცი მაგაზე, აი წარმოიდგინე, შენ ხარ ფულიანი ტიპი რა, მე ვარ, აი მე მაქვს შენ ხარ, შენ გაქვს 100 ლარი შემოსავალი, ან 100000 ლარი გაქვს შემოსავალი, მე მაქვს 10 ლარი თვეს შემოსავალი. პირობითად რო დავიწყოთ რა. და შენ გაქვს, შენ მიიღე შენს ოჯახში ისა წესები, რომ აი არავინ არ შეჭამთ ორაგულის, აი ამა და ამ იმაზე ნაკლებ ნორვეგიულ ორაგულზე ნაკლებს არავინ არ შეჭამთ, უნდა ჭამოთ შავი იკრა და ასე შემდეგ მოკლედ. და ყველაფერი აი ესეთი ძვირიანი რაღაცები მიიღე და ყველა მთელი ოჯახის წევრები გეუნებიან, რომ გემორჩილებენ, რომ კიო, აი ჩემი ჯანმრთელობის ეს უკეთესია და აი უნდა ჭამო. და ახლა ავდექმე და ვა, ნახე ამერიკამ რა, ანუ რეზომ რა მაგარი რეგულაციები მიიღო სახლში. აი მოდი მეც დავარტყამ სახლში და 10 ლარი მაგ შემოსავალი წარმოიდგინე. და ჩემთან მიდიოდა სახლში და ვეუბნები, რომ ხვალიდან ნორვეგიული ორაგულის და იკრის გარდა არაფერს არ შეჭამთ. ხო შიმშილობას დაიწყებენ ჩემები, რომ მე რო ანუ ამ რეგულაციებს რო დაწამოყნა. ანუ იგივე რაღაცას ვაკეთებთ, რაც წარმოიდგინე. ამერიკის შეერთებული შტატებში 8% ინფლაცია, ჩვენთანაც 8% ინფლაცია, ამიტომ მო იო, ანუ ჩვენ თანაბრები ვართ ამ დროს, იმათ ეკონომიკა მაგას გაუძლებს, ჩვენი ეკონომიკა მაგას ვერ უძლებს, ეგაა თემა. და უბრალოდ რამინდო და ის დამემატებინ რეზო, რომ აი ბარემ სადაც ფედერალური მასთან ვართ, რეზერვებთან ვართ, ფედერალური რეზერვების ნაწილში კიდე ერთ ძამშოვანი ამბავი რაც მოხდა გუშინ სტოკებში იყო, რომ ვარდნები, ანუ ეს ფლიპები რაც ჰქონდათ, გამოწეული იყო ის რა ქვია იმ კომპანიის ომიკრონის ვაქცინის გამო და ბევრი სხვადასხვაშორის Apple-ის აქცია დაეცა 3.07%. წარმოიდგინე ეს ამხილა ის ავარდნა თვითონ ამათვის. ანუ ხო, ანუ ყველა ესეთი ამბავი არის ერთგვარი მანიპულაცია ბაზარზე. ხან ახალი ვირუსი იქნება, ხან რაღაცა იქნება, ხან რაღაცა იქნება. ნუ მოკლედ ეს სხვა თემა და რაც ავტომახსენა ზუსტად შორტზე რაც მიდის ლაპარაკი. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ამას უყოველთვის საქართველოს, ესე იგი, ანუ ოქროს ლომი დავარქვათ რა. ოქროს ლომი თუ ამას უყოველთვის გააპრავებს, იმით რომ შორტ პოზიციების გახსნა სჭირდება, განათლება სჭირდება, რაღაც სერტიფიკატი. ის გითხარ, ინფლაცია ჩვენთან 8% არაა, ნეტა 8 იყოს, ანუ ჩვენთან 13 იყო მგონი თუ სწორად მახსოვს. კი, კი, რეალურად ჩვენ რომ დავთვალოთ, ჩვენთან ესე იგი თუ ერთი წელი არაა და წელიწად ნახევრის რო ვიღოთ 30%-მდე ინფლაცია. ხო, მაგრამ ეს ბოდიში კიდე ერთხელ გაწყვეტიებ, ბოგის აქციებზეო მეინტენენს ფი აქვთ და მაგიტომ არ გავეკარო. მეინტენენს ფი აქვთ კიდე და ზემოდან დადებული მაგჩემი. კი, ანუ მაგათ როგორი ისე აქვთ, ყოველი აქციის ყიდვაზე და გაყიდვაზე არის 0.02 ცენტი. ეგ ერთი და მეორე არის თქვენი დეპო
депозити родевс рагаца 0-тери рагаца проценти ари просто имазе ро просто идос депозити ану ткен акციები ро იყიდო და акციებში რო ფული გედებათ просто проценти იყიდით ხო და ამ ყველა ანუ ამ ყველაფერს და ფიზ და პროცენტებს თავი რო დავანებოთ ანუ ზუსტად ეს ლაპარაკი მიდიოდა რატომ არ არის შორტ პოზიცია თუ არ იცით რას ნიშნავს შორტ პოზიცია როცა შეგიძლიათ გაყიდოთ აქტივი რომელიც რეალურად ჯერ არ აქვს ნაკიდი და სხვაობას ელოდებით და მაგას უყოვთის რეგულატორი გააპროვებს იმით რომ შეიძლება ინვესტორი არ არის მომზადებული მაგისთვის არ არის განათლება ან ელემენტალური რაღაცა ტრეიდერის დიპლომი ან ბროკერის ანუ რაღაც ფორმა არ არის მზად და ჩვენ შეგვიძლია დავითანხმოთ თუ არ ვერკოვით ამ სიტუაციაში პროსტა როგორც საცოლმოა კი მართალია მაგრამ მაშინ რატომ შეიძლება რომ ცალმხრივად ინვესტორს შევთავაზოთ აქციების ყიდვა რომლის ესე იგი დაზღვევის პოზიციას შორტ პოზიციას ვერ გავხსნით პროსტა ყიდულობ და ანუ ის ხდება ჰოლდერი ანუ ხდება აქციის დამჭერი და რატომ ხდება ეს ყველაფერი ეხლა ბაზარზე როცა ბაზარი არის გადაზედმეტობულად ძვირი ხო და რატომ არ გამოდის ანალიტიკოსები და არ ამბობენ რომ ეს აპლიკაცია დაემატა და ეს ესეთი სერვისი გვაქვს და ოღონდ რატომ ყოველ დღე არ გვესმის ტელევიზიიდან ეს რო არის და ეს კარგია ძალიან კარგია საქართველოსთვის ოღონდ ეს ყველაფერი არასწორად დროს რატომ ხდება რატომ რა იქნება ძალიან ბევრი ადამიანს აქვს დოლარის მარაგი ხო რომელიც იმყოფება ბანკებში და იქნება ამ სახით შეუძლიათ ამ დოლარის მარაგთან წნომა როცა ჩვენ თვითონ არ ვაძლებთ ჩვენი დოლარის მარაგს და ვამბობთ არც დეპოზიტი მინდა არც არანაირი პროცენტი არც არანაირი სესხი მე პროსტა მინდა შევინახოთ დოლარი შენთან უსაფრთხოდ რომ საჭი ვიღაცა იარაღით არ შემომივარდეს და არ წამართვას და მე ყველანაირად უნდა ვეცადო რომ ის დოლარები როგორც იქ ლამაზად დევს რომ ის დოლარები ავითვისო ან იქიდან რაღაც ნაწილი მაინც ჩემთვის მივიღო ხო და აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესო რომ აი ესეთ გაცხელებულ ბაზარზე შეთავაზება არის რომ თქვენ შეგიძლიათ შეხვედრა და იყიდოთ რაღაც აქციები და ამ აქციებში გაიჭედოთ 1 2 და 3 წელი და 2 და 3 წლის მერე იარსებებს ეს მეორე კუნინძა ბროკერი კი ოქროს ლომი იარსებებს ხო მაგრამ რა ხელშეკრულება იქნება ხელშეკრულებაში ძალიან კარგად წერია რომ თქვენ ეს კუნინძას ბროკერთან რო გახსნილი ანგარიში ნებისმიერ დროს მიზეზის ახსნის გარეშე ხო ოქროს ლომს შეუძლია რომ თქვენი ანგარიში დახუროს ისე დახუროს რომ თქვენი პოზიციები რომც იმყოფებოდეს ხო იმ პოზიციების დახურვა ვერც მოასწროთ და შემდგომში თუ რაღაცა დაჭirdებათ არ ვიცი სასამართლოს გზით თუ რეგზით მოხდება მაგ ფულის დაბრუნება ამაზეც არ ვიმდოთ არ გასა მოგეთ თუ ხანგრძლივი პერსპექტივაზე ვლაპარაკობთ იმაზე რომ უნდა ვიყიდოთ აქციები რომ 4 წელი დაველოდოთ პროფიტს ხო ეს 4 წელი უკვე გასულია და უკვე პროფიტი აკნაშოვნი ჩვენ უნდა თუ აი ხალხ ვაპირებთ რაღაცა კონკრეტული აქციების ყიდვა უნდა ვიყიდოთ ყველაზე ადეკვატურ ფაში ყველაზე ხელმისაწვდომი ანუ ყველაზე კარგი აქციები რომელსაც აქვს პერსპექტივის ზრდა მაგრამ იმიტომ გამომდინარე რომ ბაზარი უკვე ძალიან ძალიან მაღლა იმყოფება და ვარნა რო დაიწყება ბიჭო ლარის ჩარტს ჩავხედოთ პროსტა და შენ თვითონაც ნახო რაზე გამოდის იცვლება უკვე ვიზრდებით აი გადმოგაწოდე პატვიცემულო და ისეთი ამბავი გველოდე ხო ჩვენ ხო ვამბობდით რომ თქვენ გექნებოდათ კიდე ერთი ესე იგი მომენტი როცა შეძლებდით ლარი გეყიდათ დოლარი გეყიდათ 3 ლარად და 10 თეთრად თუ არ ვწდები და ზუსტად ეგ მონაკვეთი იყო ექსჩენჯთან გავა ჩემთან სახლთან არიან ბევრი ექსჩენჯები გავიარე და იყო ეს მონაკვეთი და ვნახოთ ა მეგობრებო ეგ ლარი ხდება და ახალი წლის მერე რაი 3 ლარი და 8 თეთრი 3 ლარად და 8 თეთრად ვიყიდე მე კი ბატონო დოლარი სამშენი ყან დათოს აქ ეგეთი კი ხო დოლარი როდის ვიყიდოთ დავდოთ თუ რა ვქნა რომ შემოსავალი ლარში მაქვსო აუცილებლად ხელფას იღებ თუ არა რაც გჭირდება საჭმლის თვის ის გადადე და ისიც საჭმელს თუ ყიდულობ ყოველ კვირაოდ გირჩევნი ეგრევე დოლარი ვიყიდო და ერთი კვირის ლარი დატოვა შემდეგ კვირას დაახურდაო და აი ეს ექსჩენჯი რომ იყო უთხარი 20 დოლარიანები მინდა არ მინდა 100 დოლარიანი იმიტომ 100 დოლარიანი შეიძლება სადღაც დაგიხურდაო და თქვა 20 დოლარიანი არ აღგეს და ხელში რომ დაიჭერი 300 ლარს ის 300 ლარი დაგიხარჯება იღებ ხელფას თუ არა ეგრევე მიდიხარ და ყიდულობ დოლარს ა კარგი ეს რა თქმა უნდა ეს ფინანსური რჩევაა და რა თქმა უნდა ეს არის მიკერძოებული და პირადი აზრი სხვაგან სამყაროში ყველგან ობიექტურია მარტო კრიპტო ბაზარში არსებობს ესეთი სუბიექტური და მიკერძოებული არს ჩვენთან ზოგადად ობიექტური აზრი არ დადის საერთოდ ჩვენს დონემდე რა აქ რას უყურებთ ხო მე რობოტები ვართ აი პროგრამული რობოტები ვართ მარტო ჩვენი აზრი გვაქვს სხვა არანაირი აზრი არ გაგვაჩნი ანუ აი აქ ყველაფერი მკვეთრადაა გამოკვეთილი HDMI შერტებულია ხო და ანუ არ უნდა მაგას თქვა აი შეხედეთ რო ყველაფერი ვიზუალურად ჩანს სად მივდივართ ხო და აი ეს ხაი აი ესე თქვა ეს მაგალი წერტილი 3 და 57 მოხსნილია მეგობრებო
და ჩვენ მანდ რომ მივალთ ხო როგორც ტექნიკური ანალიზი ახასიათებს რაღაც კონკრეტულ ნიშნულთან რომ მივდივართ კი ლარს ეხა სახელმწიფო ასტაბილურებს და უჭერავს რაღაც მომენტამდე მაგრამ როცა დარეკავენ ამერიკიდან და იტყვიან იცით რა არის ახალი დოლარები უფრო ძვირია ა ეგრევე ექსჩენჯის ჯიხურში თქვენ ხედავთ რომ ერთ ან ორ დღეში ლარი გაფრინდა საკმაოდ მოკლედ ჩვენი ასე ვთქვათ ჩხიბავების წინასწარმეტყველება დღეს მაგალითად ჩხიბავი ავტოსა და ჩხიბავი ეზოს წინასწარმეტყველება რომ ლარს სახე გაძურება ძალიან მალე და ძალიან მალე აი თარიღის დავსვათ ბარე მაგის ნუ მე ზოგადად ლარზე არ მეშინია რა აღშენ ზოგადად არ მიყვარს ეს ეგ რაღაც თარიღებზე ლაპარაკი მეგობრებო მაგრამ ჩვენზე მოსულა კარგი მაგრამ ჩვენ ხო ვთქვით რომ შემდეგ წლის ბოლომდე ოთხი ლარი და 54 თეთრი იქნება მე ვარ პასუხისგებელი კი авто არის პასუხისგებელი იმაზე რომ გაძვირდება და ეხლა 4 ლარი და 50 თეთრი რო გახდეს ვაი მე ხმ ერთად ჩემო და შეიძლება რო გახდეს თუ რამე არის შეიძლება მაგრამ არ უნდა შეიძლება ისეთი 4 და 54 არ გახდეს ჩვენი მაშინ ამერიკის რეზერვებს უნდა დაერხეთ არის და არის ანუ ეხლა მაგალითად ძალიან საღი მაგალითი არის აი რაც ხდება რუსეთში კი რესურსის ქვეყანა კი ეს ქვეყანა სრულიად ნაფტობზე არის აწყობილი გაზზე მაგრამ რასაკეთებს მთავრობა ანუ ამ ნაფტობს და გაზს რო ყიდის უცხოეთში ეს ფული რო შემოდის ხო ამ ფულს თავის ეს ფონდები არის რაღაცა ქვეყნის განვითარების იმის ეს ამ ფულს რო იღებს და აი ნაფტობი რო გაძვირდა უცებ ხო ანუ ბიუჯეტი ხო ქონდათ გათვლილი სხვა თანხები სხვა თანხა ქონდა დანამატი რაც იყო ყველაფერი აიღეს და რა იყიდეს წარმოიდგინე რუსებმა რა იყიდეს ოქრო ხო იყიდეს და ისაც ყიდე დოლარი იყიდეს რუსებმა იყიდეს დოლარი იყიდეს ოქრო კრიპტოვალუტებში ვიცი რომ სახელმწიფოს აქვს რაღაც რეზერვები მაგაზე არავინ არ ლაპარაკობს ყველა ქვეყნის მთავრობას აქვს რეზერვები, იმიტომ რომ ვაი და ახალი პარადიგმა უცებ დაიწყოს და რევოლუცია კონტროლის ქვეშ ყველაფერი გავარდეს და უცებ მოხდეს ეს კრიპტოსამყარო და უცებ შემოვარდეს ერთი წლის განმავლობაში, ყველა სახელმწიფო ამისთვის მზად არის, ხო? და ვინც არ არის მზად, ის პროსტა კანონს გამოუშვებს და აი ყველაზე დიდი მაინერი რომელიც არის, ქვეყანაში იმას დაადგება და ყველაფერს წაართმევს, იმიტომ რომ სახელმწიფო ძალა აქვს და კაი ბიჭები არიან, დაგახევენ თავზე. კარგი, ახლა ჩარტის მიხედვით ბეარი არ უწევს ლარსო ხო და ჩვენ გაქვს დოლარი ლარი და ბული რო დისკონტა ხარი და ბაზარი არა ხო და ანუ ხო და რაც ვილაპარაკ ნუ ჩვენ თუ ვილაპარაკებთ რომ დღეს ჩვენ დავიწყებთ ახლა ესე იგი დოლარი წიდა თუ გვაქვს რამე დანაზოგი ჩვენ შეგვიძლია ლარში თუ გვაქვს რამე დანაზოგი და ღმერთმა არაქნას რომ თქვენ გქონდეთ რამე სახლი ნაყიდი და გაქვთ ლარში ნაყიდი დოლარის ეკვივალენტში აი ესეთი რაღაცა თუ გაქვთ ჩადებული დღესვე წადით და რამე უკენით ფული იშოვეთ რომ ეს ვალი გადა ფარო, თან პროსტა აიღეთ ეს სახლი, გაყიდეთ და დაფარეთ ეს, მაგრამ იმიტომ რომ ორწლიან დისტანციაზე თქვენ დარხეული გაქვთ მეგობრებო, წასულია თქვენი სახლი. და ახლა დარხეულია პირველად რა. უკაცრავად. ცოტა აღელდა ახალი. აღო აღელდი, იმიტომ რომ იმედი ჩემი ხმა ისმის. მაგრამ რო გითხათ ახლა თავარ ანუ თავარენაზე რო გადავიტანოთ, ესეთი ამბავი არის რომ როცა სესხი გაქვთ ახლა აღებული დოლარში და ეკვივალენტ ლარში იხდით, ან ევროში და ეკვივალენტ ლარში იხდით. ჩათვალეთ რომ თქვენი პროცენტი არა მარტო იმ პროცენტით იზრდება რომელიც ბანკვაში გითანხმოთ არამედ ჩათვალეთ იზრდება იმ პროცენტით რომელიც ეგ იქნება ინფლაციასთან დაკავშირებული განსაკუთრებით როცა ინფლაციას არა მარტო ინფლაციას არამედ როცა ლარისა და დოლარის ერთმანეთთან მიმართებაში გაუფასურებან გამყარებას ექნება საქმე თან წარმოიდგენთ 13%-იანი ინფლაცია გვაქვს წელს ლართან დაკავშირებით ახლა ხვალ ხდება ძალიან სერიოზული ამბები დოლართან მიმართებაში, რას გადაწყვეტს ფედერალური რეზერვები, რამდენ პროცენტიანი ზღვირით მოიმატებს თუ რას შეძამს. რაცმა არ იცის. და იმის მერე კიდე ძალიან დიდი იმპულსი იქნება ლარზე და ძალიან დიდი წნეხი. მიუხედავად იმისა, რომ ახალი წლებია, ეს არავინ არ აინტერესებს. ხო და ყველაზე ესე ვთქვათ, აი მაგალითად არ ვიცი, სკეში რას გულისხმობ ხოლმე, არ ვიცი რა და მოდი აი ესე გეტყვით რა, ლართან დაკავშირებით მინიმუმ ჩემი დათვლით მინიმუმ ორჯერ გაგიძვირდებათ ის სესხი რომელიც დოლარში ან ევროში გაქვთ და ამიტომ ზოგადად მაგიტო არ უნდა მოტყუდეთ რომ დოლარში გეუბნებიან მაგალითად რომ აი იცით რა 2% ან 4% გექნებათ სესხი აი ეგ ჩათვალეთ ეგრე არ არის რა ის ფლექსიბულ არის იცვლება შესაბამისად არ არის დადგენილი თან ერთ რაღაცას ვეტყვი იმ რჩევას მიცემ რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე რომელსაც ხელში ყლების დროს არასდროს არავინ არ ითვალისწინებს ბანკეთთან მიმართებაში ბევრი ძალიან ბევრი საქმე მქონია ეგეთი და ზუსტ ერთ ძალიან მარტო შეცდომას უშვებენ რა როცა ხელში ყლებას აწერთ ხელს აბსოლუტურად ყველა ბანკის ხელში ყლებაში წერია მსგავსი რაღაც რომ თუ რამე ეროვნული ბანკის ან მსგავსი სიტუაცია შეიცვალა ბაზარზე ან თუნდაც
კურსი შეიცვალა აქედან აქამდე და ამის მერე მათ შეუძლიათ ხო შეკვლება დაარედაქტირონ ძალიან ჩაოლებრივად ისე რომ თქვენ არც გაგაფრთხილონ და უბრალოდ გამოგიგზავნონ რომ აი ეს არ რედაქტირებული ვერსია და ვсё არც ჭირდება თქვენი ხელმოწერა და თქვენი ხელმოწერა წინასწარ მიღებული ამიტომ სანამ ესეთ ხელშეკვლებებს ხელს მოაწერთ მანამდე სესხის აღებაზე დაფიქრდით მერე სესხის აღების მერე დაფიქრდით მაგ პირობებზე ხელის მოწერაზე და მერე თუ ამ პირობებსაც ამ პირობებს ეტყვით რომ შემიცვალეთ თქო არ ამგონია რომ შეგიცვალონ იმიტომ რომ ეგ არ არის ასე ვთქვათ რაღაც ერთი ბანკის ახირება, ეგ არის ზოგადად ბაზარზე არსებული სიტუაცია, იმიტომ რომ პროდუქტი გაქვთ ეგეთი. ჩვენს ბაზარზე არ არის კონკურენცია. კრიპტოვალუტები რატო ჯობია ტრადიციულ ბაზარს? ჩვენს ბაზარს განსაკუთრებით, იმიტომ რომ კრიპტოვალუტებში თქვენ გაქვთ არჩევანი. დოჯი აირჩიოთ, შიბა აირჩიოთ, ბიტკოინი აირჩიოთ, ეთერიუმი აირჩიოთ, ფანქეიქსებზე დაასტეიკოთ თუ ბაინანსზე დაასტეიკოთ თუ ასე შემდეგ. ანუ ბევრი არჩევანი გაქვთ. კონკურენცია, ერთმანეთთან კონკურენციაში ეს პროექტები და შესაბამისად არ აქვს ჩაკეტილი წრედა. აქ ჩაკეტილი წრე რო გაქვთ, შესაბამისად ბაზარზე პირობები შესაბამისად კონკურენტი არ არსებობს, რადგან კონკურენტი არ არსებობს, ბაზარზე არის დადგენილი წესები, რომელსაც მიყვება 16-ვე ბანკი, რომელსაც ვერ გადაა 16-ა, ან თავარია ორი ბანკი მიყვება, თავარი ორი ბანკი და დანარჩენები თავისთავად გაყვებიან ამ ორ ბანკს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ძალაუფლება მათ აქვს ბაზარზე 51%, როცა გიკავია ბაზრის, ესე იგი შენ გაქვს ბაზარზე ასე ვთქვათ გავლენის მოხდენის შესაძლებლობა. მაგრამ აქეთ კიდე მოდის ეროვნული ბანკი, რომელიც თავის წესებით თამაშობს და ტილო ფიქრობს რომ აი ეს ბაზარი მაგას ესე უნდა დარეგულირდეს, ხო? ამ რეგულაციებზე სანამ ფიქს იწებენ, მანამდე იმას კი ფიქრობენ რომ დაჭთ ამას რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მომხმარებელს, ანუ ჩვენზე. არა, ანუ ამ კუთხით კი უსაფრთ როგორ რაღაცა კრიპტოვალუტებში ზე რო გავალოთ რა პარალელი. თქვენ რომ უსაფრთხოდ ვაჭრობთ, მაგათ ხო ნაკლებად იგებთ? არა, ნაკლებად აგებთ, ხო? მაგრამ თქვენ რო ეს უსაფრთხოება უაზროდ გააკეთოთ და ადგეთ და მაგალითად აი მე ავდგებიო და ვაფშე არ ჩავდებ არაფერში, ხო ვერაფერს ვერ მოიგებთ. ხო გაუფასურდება თქვენი პრა. აი ეგეთ რაღაცას ვაკეთებთ ჩვენ ქვეყანაში რა. უსაფრთხოება გვაქვს მიზნად და უსაფრთხოებისთვის იმდენად დიდ ფას ვიხდით, რომ ის ლოგიკურად ასაღები რისკი, რომელიც უნდა აიღო რეალურად ადამიანმა, რომ შენ რაღაც მოგება, იშოვო. ანუ საერთოდ ხრება რა. და არ არსებობს. და მე ნუ რა გამოდის მე ჩთები ერთ იმას ჩაკეტილ სივრცეში, რომელსაც ვეღარ გადიხარ. ანუ მე ახლა მაგასთან რაღაცას ფიქრობ, არის დამეთან ხმები თუ არა. თუ საბოლოოდ რაღაცა რეგულაცია უნდა იყოს, ხო? რაღაც საზღვარი ხო უნდა არსებობდეს, რეგულაცია ვისთვის იქნება და როგორთვის იქნება. ხო, იმ ადამიანისთვის, ვინც იმყოფება კრიპტო ბაზარში და რაღაცა ფულს შოულობს, მაგალითად თქვა და მე დაავთო ვარდ და რაღაცა ტრეიდერობ და ესე თქვა, რომ ჩვენ მაგარ პროექტებში ჩავდეთ ფული და ავიღეთ და აი 300,000, ნახევარი მილიონი დოლარი ვიშოვეთ. აი ნახევარი მილიონი დოლარი ვიშოვეთ, ხო? ჩვენ ხო ამ ნახევარი მილიონ დოლარს აქ ცხოვრობთ საქართველოში, ხო? ხო საქართველოში დავხარჯავთ, მანქანას ვიყიდით, იმას ვიყიდით, რამდენ გადასახადს გადავიხდით, რამდენი ადამიანი მიიღებს ფულს, ის ადამიანები მერე ამ საფუძველზე რაღაცას იყიდენ, ხო? რაღაც ესეთ რაღაცას ვილაპარაკოთ. და თუ მიდის რეგულაცია და უკვე მიდის რაღაც მილიონებზე ლაპარაკი, ხო, იქ უკვე საჭიროა, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფო იცოდეს დიდი ფულის ბრუნვა რასაც ხდება, რატომ ხდება და აი რაზე მიდის ლაპარაკი, რომ მართლა რაღაცა ფულის გათეთრების თემა არ მოხდეს, ხო? მაგრამ თუ არ არსებობს საზღვარი და თუ ყოველთვის ერთნაირად იქნება, ესე იქნება კატასტროფა ჩემი აზრით, ხო ეგრეა. მოდი განვარტოთ რა არის ფულის გათეთრება. ისეთი ფული, რომელიც აკრძალული, ასე ვთქვათ, ანუ აკრძალული საქმიანობიდან მიიღე და მერე ლეგალური ბიზნესის შემოიბრუნა ჯიბეში. ახლა შეხედე, აკრძალული საქმიანობა რა არის, ხო? მაგრამ აკრძალული საქმიანობა იყო თავის დროზე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მშრალი კანონი იყო ეგეთი, ალკოჰოლის გაყიდვა არ შეიძლებოდა. ანუ ალკოჰოლს ვინც ყიდა და ფულს იღებდა, ის შავი ფული იყო. და მერე იმას თუ თეთრი მასში გაატარებდა ლეგალურ ბიზნესში, რომელიც დაშვებული იყო, მერე თეთრი ფული ხდებოდა. ამიტომ ამბობ ხოლმე მე ჩემთვის ეგ გაუგებარია ეს ტერმინი, თქვა, ანუ ვიღაცა ტიპები იკრიბნენ, აი ეს არის შავი ფული, ეს არის თეთრი. ხო, ავთო, მე ახლა შეხედე, აი მოდი სამყარო. აი მე ეს ეს არის რეგულატორის მიზეზი, რომ აკონტროლოს თქვენი ფული. მიზეზია, რომ აი შავი თეთრი ფული ხდებით, რომ გაკონტროლოს ფულების მინოდენა, რომ თქვენ საშიში არ გახდეთ რაღაც მომენტში კონკრეტულად ერთი პარტიის სახელმწიფოსთვის. კონტროლის თემა. კი, შეიძლება თქვი ის გადასახადებს დაკავშირებით, ეგა ძალიან კაი და ყველაზე კარგად როგორ შეიძლება ის დავინახოთ, რომ აი ვიღაცას ვისაც გონია, რომ დღეს გადასახადებს არ იხდის ვინმე, ვის კრიპტოში ვაჭრობს. ეგ არის ტყუილი. იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც საქართველოში ცხოვრობს და კრიპტოთი ვაჭრობს კიდე და რამეს აკეთებს და ფულს იღებს, ის ყველა იხდის გადასახადს. ფულს ხო ჭამს? და ის რესტორანში ხო დადის? რა ვიცი, იქ რა ვიცი, სადღაც ხომ იდის დასასვენებლად. სადმე ფულს რო იხდის, ის ბიზნესი ფულს იმას იხდის გადასახადს და თქვენ წამოდით, თქვენ გაქვთ ბიზნესი. მე ვყიდი ამ მობილუს. მე ამ მობილუსში შევიყვან. აი აკადემიაში ახლა მაგალითად შევიყვანე, ჩემი ხარჯები რას მიჯდება, პლუს შევიყვანე, რაც გადასახადები მიჯდება, ასე რომ თქვა დამატებ
გამოიგულა პლუს ამონაგები, რომელიც მინდა რომ მივიღო, რომ მე განვავითარო აკადემია. იმდენად ცოტა დავამატე, რომ ოდნა პროსა ესე ფორთხალი გააგზელოს ამ აკადემიან დავშოთ მოძრაობა, ხო? ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ როგორ შეიძლება თუნდაც იმ ტიპმა, რომელსაც ფული გაათეთრა ჭალებში რა, როგორ შეიძლება ფული გადასახაც არ იხდიდეს. და მე კიდე თუ ფულს ათეთრებს, შენ რა თქინდა ახალი კანონიკაცო რეგულაცია, შენ გააქვს უკვე სისხლისამართლებლის დანაშაული, ადეკი გამოიძიე, დაამტკიცე და ჩასვი ციხეში, თუ დასაჭერია. მე ანუ როგორ რაღაცა იცი, შენ საქმეს ვერ აკეთებ, იმიტომ რომ ამის აჭკვა ყოფნის არც რესურსი ყოფნის და შენი უნარობის გამო გინდა რომ მე დამაზარალო და აქეთ ამონაგები რა გაქვს, რომ შევხედო და ეკონომიკურად უნდა დათვალო ყველაფერი. იურისტებს უყვართ ხოლმე როგორ რაღაცა იცი, მე იურისტი ვარ და ეკონომიკაში მე არაფერ შუაში არა ვარ. როგორ რაღაცა შუაში იურისტი რო ხარ და რაღაც რო აკეთებ, ეკონომიკა ნებისმიერ შემთხვევაში გეხება და ყველა ეს სფეროები ერთმანეთს ეხება და საბოლოოდ მე უბრალოდ მივალთ იქამდე, რომ გაძვირდება პროდუქტი იმდენად საქართველოში, ეკო ისე და ხო ეგრეა. აი შენ რასაც ლაპარაკობ ზეგან, რომ ანუ მოკლედ ამ თემაზე რას რითმინდა რომ დავამთავრო, ხო? მე რატომღაც მგონია, რომ სახელმწიფოს უფრო ეზარებათ, რომ ააწყოს ისეთი სტრუქტურა, რომელიც ნორმალურად იმუშაოს და უნდათ თუ მართლა ეგრე უნდათ, რომ ყველა რაღაც რეგულაციის ქვეშ მოხდეს, ნუ ეგ სისულელი იქნება, იმიტომ რომ აი მართლა აი ყველა ერთ რეგულაციის ქვეშ არ უნდა იყოს და ჩვენ ამაზეც მერე ვილაპარაკოთ. მაგრამ ეხლა რას ვილაპარაკოთ? შენ რა ამბობდი, აი სესხი დოლარის ეკვივალენტში ხო და ძალიან გეთახმები და შეიძლება თქვენი სესხი ორჯერ გააძვირდეს, მაგრამ ამასობაში თქვენ სადღაც ხო შოულოთ ფულს, ხო? და იმ ფულს რო ელემენტურად რო ხარჯავთ იმისთვის, რომ უზრუნველყოთ თქვენი არსებობა, ჭამთ და რაღაცა, ყველაფერი რო გაძვირდება ამასობაში, ჭამა საჭმელი ისა და თქვენი სესხი უკვე სამჯერ კი არა, ხუთჯერ უფრო ძვირი იქნება, იმიტომ რომ ცხოვრების ღირებულება გაძვირდება და მაგარი მაშარში იქნებით. კარგით, ეხლა ამას რო თავი დავანებოთ, რასაც ვლაპარაკობთ, ანუ 15-ში რო გამოვლენ სიტყვით და იტყვიან რა დაემართება დოლარს და როგორ განვითარდება. აბა კომპიუტერებში? შევაჯამოთ. შევაჯამოთ, ხო, კი, შევაჯამოთ მართალია. მოკლედ, ველოდებით ხვალინდელ დღეს, ვუყურებთ investing.com-ზე შევდივართ, ვუყურებთ რა ამბებია, როგორი ამბებია, ტელევიზორში ვინც უყურებს, ბიზნეს ნიუსები აქვს. ველოდებით რა პაუერი რას გამოა და რა სიტყვის, ანუ ფედერალური რეზერვი რა სიტყვის გაძვირდება თუ არა ფული და იქიდან გამომდინარე, აი მნიშვნელოვანი, ჩვენ ხო ვილაპარაკეთ სტოკებზე, მაგრამ არ დაგავიწყდეს, რომ ჩვენ კრიპტობაზარი ვართ და ეს ძალიან იმოქმედებს კრიპტობაზარზე და უნდა ვუყუროთ და ველოდოთ. თუ ანუ თუ სტავკა გაიზრდება 0.25 ხუთზე მეტით, ან იტყვიან რომ შემდგომში რამოდენიმე თვეში უნდა გაიზაროს უფრო მეტით, ისინი ბოლო წუთამდე აჯერებენ რომ ყველაფერი კარგად იქნება. ისინი ბოლო ამ თვემდე აჯერებენ რომ ინფლაცია ჯერ 100%-ზე მეტი არ იქნება, მერე 80%-ზე მეტი არ იქნება, მერე 5%-ზე, უკვე 8%-ზე ლაპარაკობენ, ხო, ინფლაცია გაექცათ, ესე ვთქვათ. ბოლო წამზე აჯერებენ რომ აი მეგობრებო ყველაფერი კარგად იქნება და იცით როგორ მოხდება? როგორც ხდება, ხო, მე უცებ ფიღვიძებ და გარძდრდილია და შეიძლება 2.5% გახდეს და აი მაგ დროს თუ თქვენ იმყოფებით რაღაცა ლონგ პოზიციაში კრიპტო ბაზარზე, ზანსაშიშია. თუ თქვენ იმყოფებით ლარში, თქვენთვის ლარი არის ლონგ პოზიცია, ესეც ზანსაშიშია და ნეიტრალურ აქტივში უნდა იყოთ. ან დოლარში, ან რა თქმა უნდა, ოქროები მუთაკაში უნდა ქონდეთ დალაგებული. ხო და კიდე იმათვის, ვისაც გონია, რომ შეუძლია, რომ ანაბარზე ფულის შენახვით რაღაცა ლარში რაღაცა იშოვოს, დაფიქრდით იმაზე, რომ შეგიძლიათ კრიპტოვალუტაში სანდო სტეიკინგი USDT-ს საშუალებით იპოვეთ სანდო ბირჟაზე და იქ დაასტეიკოთ და იქ დაწერთ ისეთ პროცენტს, რომელიც საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ფული ინფლაციით არ შეიჭამოს და თქვენ კიდე ჯიბის ფული დაგჭირდეთ და მოხვიდეთ და ისევ iPhone-ის მაღაზიაში და დახარჯოთ თქვენი ეს ნაშოვნი ფული და დაუტოვოთ ამ სახელმწიფოს ცოტა ფული, რომ გამოცოცხლდეს, იმიტომ რომ უჭერს ჩვენ სახელმწიფოს და სჭირდება ჩვენი ფული, რომელსაც შიგნით ვერ პოულობთ და ქვეყნის შიგნით თუ რაღაცას ვერ შოულობთ, გარეთ მაინც ვიშოულოთ, არავინ არ აგვიგზავნოს და მე მოვიტანოთ ქვეყნის შიგნით. ვიკინგები, წავიდეთ, დავიპყროთ, მოვიტანოთ და აქ დავხარჯოთ. Всё, ამაზე დავამთავრებ მე. მოკლედ, ესეთი ემოციური გადაცემა გამოგვივიდა დღეს, მეგობრებო. დღეს უნდა მორჩეთ შეჯამებისთვის, მოკლედ გეტყვით, რომ ხვალ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და ყურადღებით იყავით აუცილებლად, თუნდაც ის ადამიანები, რომლებსაც ლარში გაქვთ თუნდაც სესხები და ასე შემდეგ, თუ თქვენზეც იმოქმედებს ეს ყველაფერი, თუნდაც ის ადამიანები, რომლებსაც კრიპტოში გაქვთ ინვესტიციები, თქვენზეც იმოქმედებს აბსოლუტურად ყველაზე და ლარის ჩარტის განვიხილეთ დღეს და სკერზე აფაქტობრივად და უწევს აწი უკვე და ხალხური სანგარად დაიმყარა თავი ქვემოთ. იმის ქვემოთ აღარ ჩადის, ან ესე იგი უფრო მეტად აღარ მყარდება, ასე ვთქვათ, ლარი და ამიტომ რაღაც სუდი ამბები გველის მოკლედ წინ და უბრალოდ წინას არ იცოდეთ ეს და წინას არ იყოთ მზად ამისთვის, რომ უცებ წინას ახალოთ ხასიათი არ გაგიფუჭდეთ, თორე მე უკვე ნენელა მიდის ხო, გადის ხო. აი ჩვენი გადაცემის სპონსორია მეგობრო კრიპტალი, მარტივი უსაფრთხო და სწრაფი, როგორც ქართული ასევე საერთაშორისო ბირჟა. კრიპტალს
აქვს მეგობრებო ყოველთვიური 3000 ლარიანი ლიმიტი Master და Visa ბარათებით და ყოველთვიური 30000 ლარიანი ლიმიტი, რომელიც 0% ჯდება. ასევე მეგობრებო კრიპტოზე წინა კვირას დაემატა Ripple და ყოველ ორ კვირაში დაემატება ახალი კოინი, რომელიც მოთხოვნა თქვენს მიერ იქნება გამოჩენილი. მიწებთან დაკავშირებით ნახე კომენტარები და საინტერესო მიწებს და პოტენციურ საინვესტიციო პროექტებსაც, სხვათაშორის რა ვიცი, შემოგთავაზებთ და დაუშვათ უკეთესი იქნება თუ ვიღაცას ვისაც დაუშვათ თავის სიმაში მიწები აქვს, მეტყვიან აი აქ მიწა, აქ მიწა, აქ მიწა და მე თვითონ შევაფასებ ის რამდენად კარგია და რამდენად ცუდია საინვესტიციოდ. ალბათ თქვენისი წარმატებები და პროფიტული დღეები თავარია ამ დღეებში ნაკლები დანაკარგი გქონდეს. არა, მნიშვნელოვანია დიდი მოგებები დავაფიქსიროთ. ალბათ თქვენიც. გემშვიდობებით, კარგად.